მე ვობრებო, დადგა მნიშვნელოვანი მომენტი, ძალიან უცნაური რაღაც მინდა გაგაცნოთ. შოკის მომგვრელი. ჩვენი მეგობრის კობას უბელიანის დახმარებით მოვიპოვეთ უცნაური კონსერვის ქილა. აი დააკვირდით, ეს არის კონსერვის ქილა, კარგად, შეულებრივი, დახუფული. აი ეს შეულებრივი თაღალდია. Ну, риси შეიძლება იყოს კონსერვის ქილა. Ну, ყველამ კარგად ვიცით, რომ კონსერვის ქილა შეიძლება იყოს თევზის კონსერვი, ხორცის კონსერვი, ხო? ხო გაგვიგიათ შეულებრივად. მაგრამ ეს კონსერვი არის განსაკუთრებული. და რა კონსერვია? აწერია ვოზდუხ არმენიი. სასომხეთის ჰაერი. ძირითადად ამ კონსერვს ყიდულობენ ემიგრანტები, სომეხი ემიგრანტები, საზღვარგარეთ აგზავნიან და ყიდულობენ ჩაულებრივად, რა? ჩაულებრივად ყიდულობენ და ახლა გაგაცნობთ კონსერვის შემადგენლობას. ჰაერში რა შედის? ამ ჰაერში ცარიელი ჩაულებრივი ჰაერით დატომბული კონსერვია. რა შედის? ვოზდუხ იერევანა 20%, 20% ვოზდუხ ერევანა. გორნი ვოზდუხ 25%. თის ჰაერი. ანუ ალბათ არარატის მთის ჰაერი არის 25%. ისპარენიე სევანა 10%. ანუ სევანის ტბის ორთქლი. სევანის ტბის ორთქლი შედის 10%. ძალიან საინტერესო, დუხ გასცემ პრიიმსტვა. სტუმართ მოყარეობის სული 35%, ხალხო. 35%, აი ეს რა ქვია, სტუმართ მოყარეობის სული არის 35%. ზაპახ ლავაშა 5%. ლავაშის სურნელი არის 5%, ცოტა, ძალიან. და ძალიან საინტერესო, ყველაზე საინტერესო რაც შეიძლება ეწეროს აქ. ზაპახ სასეცკავა შაშლიკა. ანუ მეზობელი რო წვას წვავს გვერდზე ეზოში, იმის სურნელიო შემოდი, ისიც არის ჩატონგული. აი აქ. ჩატონგული აი. ძალიან მაგარი გამოგონებაა რა, მაგრები არის რა. მე მგონი ეს აქ ვეფხის ხავსანი მართლა ამათი დაწერილია. გალე დიდი მადლობა.